ყოველი ხუთი თინეიჯერიდან ერთს ხმაურის ზემოქმედების გამო სმენასთან დაკავშირებული პრობლემები აქვს. უმეტესწილად ხმაურის ზემოქმედება ყურში ხდება მაშინ, როდესაც ადამიანი უსმენს მუსიკას არასათანადოდ მაღალ დონეზე. ყურსასმენი მოთავსებულია ყურში საკმაოდ ღრმად, რაც უფრო ახლოსაა ყურის აპკთან, მით უფრო დიდია ხმაურის ზემოქმედება. ამან შეიძლება თქვენი სმენა დააზიანოს. თქვენ ზეწოლას ახდენთ კოხლეაში არსებულ წამწამოვალ უჯრედებზე, რომლებიც ამ დროს შეიძლება დაზიანდეს. თუ ყურსასმენს იყენებთ, ხმის მოცულობა არ უნდა აღემატებოდეს 60% და მისი გამოყენება დღეში 60 წუთზე მეტხანს დაუშვებელია. სმენის კონსერვაციისათვის გირჩევდით, რომ გამოიყენოთ ხმაურის დამხშობი ყურსასმენები. ბევრი ადამიანი ყურსასმენების გამოყენებისას უმატებს და აძლიერებს ხმას. ხმაურის დამხშობი ყურსასმენების გამოყენებით შეამცირებთ გარეხმაურს, რაც საშუალებას მოგცემთ შეამციროთ ის ხმა, რომელსაც ყურსასმენების მეშვეობით ისმენთ. ძალიან მნიშვნელოვანია ყურსასმენებში მოსმენისას ხმა დაბალზე დააყენოთ.